საღამოჩინობისა მეგობრებო. მე გახლავართ ქეთევან ნასყიდაშვილი. აი ახლა გაჩვენებთ შემსის SkyWay-ს ექსპერტი, სპიკერი, ტრენერი და მსხვილი ინვესტორი. 2018 წლიდან ხელმძღვანელობს SkyWay-ს საერთაშორისო სისტემას. მყავს საკმაოდ დიდი გუნდი და მოზიდული მაქვს $130,000 მეტი ინვესტიცია. ამასთანავე ვარ ევროპის კოუჩთა ფედერაციის და სტუდიო გალატას წევრი სტატუსით დაიმონდი და სერტიფიცირებული კოუჩი სამი მიმართულებით. ესენია კოუჩინგი ბიზნეს გარემოს მხარდასაჭერად, ბიზნეს კოუჩინგი და წარმატების კოუჩინგი. პიროვნული და ბიზნესის სფეროს განვითარებაში დაეხმარე 200-ზე მეტ, უფრო სწორედ 250-ზე მეტ ადამიანს და ყველას მათ დღეს აქვთ სტაბილური და წარმატებული ბიზნესი. პროფესიით მე ვარ მშენებელი ინჟინერი და ჟურნალისტი. წლების განმავლობაში დიდხანს მუშაობდი მუნიციპალურ სტრუქტურებში წამყვან თანამდებობებზე. ვარ წარმატებული ქალი ფერმერი, ამჟამად ცხოვრობ თბილისში, მაგრამ უკვე 25 წელია მაქვს სოფლის მეურნეობის ბიზნესი. ჩემს რეგიონში, კახეთში, კერძოდ დედოფლის წყაროში ყოველწლიურად 30-35 ჰექტარზე მომყავს მარცვლეული კულტურები. ახლოს ვარ ბუნებასთან და ძალიან კარგად ხვდები და ვუყურებ, რა ხდება ბოლო 10-12 წლის განმავლობაში, როგორ იცვლება კლიმატი, როგორ ხდება ნიადაგების ეგრეთ წოდებული ნახევრად გაუდაბნოების პროცესი საქართველოში და არა მარტო საქართველოში, მთელ მსოფლიოში, არც სერიოზულ შეუქცევად პრობლემა დაგექმება ბუნებაში. სასაუბრო თემა ძალიან ვრცელი გვაქვს მეგობრებო, მაგრამ შევეცდები მე მოკლედ და კომფორტულად გადმოვცე ის, რისი თქმაც მინდა დღევანდელ პრეზენტაციაში. მინდა გითხრათ, რომ თუ პრეზენტაციის მიმდინარეობის დროს გაგიცდებათ კითხვები, გთხოვთ დაწეროთ ჩატში და მე მათ ვუპასუხებ. ამ პრეზენტაციას კარგია, თუ პრეზენტაციაზე ესწრებიან სტუმრები. მაინტერესებს, არის ვინმე აქ სტუმარი, რომელიც არ არის SkyWay-ის ინვესტორი ან პარტნიორი? კარგია, თუ პრეზენტაციაზე მესწრებიან სტუმრები, ან თუნდაც მერე ისმენენ ჩანაწერს და გამოხატავენ ინტერეს ანატოლი იუნეცკის სიმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგიის მიმართ. ალბათ შემოგვიერთდებიან კიდევ სტუმრები, პარტნიორები, ინვესტორები და მოისმენენ დღევანდელ პრეზენტაციას. ა როდესაც არიან დაინტერესებული SkyWay-ს ტექნოლოგიით ადამიანები, ამეთ SkyWay-ს ქართულ გუნდს გვეძლევა შესაძლებლობა კომპანიაში მოვიზიდოთ ახალი ინვესტორები და პარტნიორები. აგერ უკვე 3 წელია ამ დღეს ხუთშაბათობით მირაპოლისის ვირტუალურ სივრცეში ხვდებით ერთმანეთს და მე საუბრობ SkyWay-ს სიმებიანი ინოვაციური ეკოლოგიური ტექნოლოგიის შესახებ. რა ტექნოლოგია არის ეს, მეგობრებო? მე თქვენ ახლა გეტყვით, რა მოგებას მიიღებთ, თუ კი მხარს დაუჭერთ სიმებიან სატრანსპორტო ტექნოლოგიას და ინვესტიციას გააკეთებთ ჩვენს კომპანიაში. გაჩვენებთ მის მახასიათებლებს და უპირატესობებს დღეს არსებულ ყველა სახის, აბსოლუტურად ყველა სახის პირველი დონის ტრანსპორტთან შედარებით. შემდეგ უკვე რამდენად სწრაფად მიიღებთ გადაწყვეტილებას, რამდენად სწრაფად ადაპტირდებით და შემოგვიერთდებით, ეს უკვე თქვენი სურვილი და თქვენი ნება იქნება. მას დავიწყოთ. აქ აგერ მომესალმნენ ჩატში, ნახოთ ვინ არის, ვინ მესალმება. ერთი წამით მეგობრებო. ქალბატონი, ცხოვრებაძო ნატო და აგერ წერს, ჩანაწერი იქნება? ერთი წერს. კი, ჩანაწერი იქნება. რა თქმა უნდა, ჩანაწერი იქნება. ძალიან მალე იდება ხოლმე, ზოგჯერ მეორე დღესვე იდება ხოლმე ჩანაწერი. ვიდეო ჩანაწერი ამ ჩემი პრეზენტაციის, ზოგჯერ შეიძლება მეორე, მესამე დღეს. ეს იმაზეა დამოკიდებული, რამდენად არის გადატვირთული
ეს მირაპოლისის ვირტუალური ოთახი და მისი პროგრამები. მეგობრებო, კი, ჩანაწერი იქნება. მოგესალმებით ყველას, რა თქმა უნდა, ქალბატონ ნატოსაც და ყველა აქ დამსწრე ინვესტორს და სტომარს, თუ ესენი არიან ასეთები. მე დავიწყე, როგორც ნახეთ, SkyWay-ს სიმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგიის დახასიათება. დღეს ჩვენ და არა მარტო ჩვენ, მსოფლიოს 210 ქვეყნის 600,000 ინვესტორზე მეტი ვართ ჩართული ამ ტექნოლოგიის განვითარების პროექტში. ამიტომ სწორიც იქნება, თუ დასაწყისივე გავაანალიზებთ, რა მდგომარეობაშია დღეს პირველი დონის ტრანსპორტი. პირველი დონის ტრანსპორტი, მეგობრებო, არის მიწის ზედაპირზე, პირველ დონეზე მოძრავი ყველა სახის შიდაწვრილიანი ტრანსპორტი. წლების წინ ეს ტრანსპორტი არ იყო ასეთი დიდი რაოდენობით, არც საფრთხეებს არ უქმნიდა ადამიანს, მაგრამ ამჟამად მდგომარეობა არის საგრძნობლად შეცვლილი. აქ ხედავთ დღევანდელი პირველი დონის ტრანსპორტს. გადავრთოთ სლაიდი. გადატვირთულ გზას, რითაც თულდება მგზავრების გადაყვანა და ტვირთების როული გადაზიდვა. ზარალდება ბიზნესი, ხელი ეშლებათ ადამიანებს. ბოლოს და ბოლოს ეს საცობი მოქმედებს ადამიანების ნერვულ სისტემაზე და ისტრესებიან აი ასეთი მდგომარეობის დროს ხოლმე. ამასთანავე პირველი დონის ტრანსპორტი საგანგაშოდ აბინძურებს ატმოსფეროს, გარემოს, ეკოლოგიას, ჰაერს. ახლა ნახოთ სლაიდი, სადაც ნახავთ ჩვენ თუ რა ხდება შიდაწვრილიანი ზოგიერთი და არა მხოლოდ ზოგიერთი, ძალიან ბევრი ტრანსპორტის ირგვლივ რა ხდება. გიფიქრიათ, რა ხდება ამ დროს, როცა ჩვენ წინ ან ჩვენს გვერდით აი მოძრაობს აი ასეთი მანქანები. თანაც მრავალი ასეთი ავტომანქანა. სად მიდის და რას აზიანებს ეს გამონაბოლქვი, მავნე გაზები და მომწამლავი ქიმიური მეტალები? რა თქმა უნდა, ეს მავნე გამონაბოლქვი უკავოდ არ ქრება. მას ისევ ჩვენ სუნთქავთ. ასევე ჰაერიდან ის უერთდება წყალს და ნიადაგს და მასიურად იწამლება გარემო. ნახოთ შემდეგი სლაიდი, მეგობრებო. ხედავთ როგორ არის შეცვლილი მარჯნივ, ჯერ კიდევ არც თუ ისე შორეულ წარსულში, როგორ იყო ბუნება, წლანე, ხასხასა და შედარებით ნაკლებად დათრგუნვილი მცენარეები და თუნდაც ფაუნაც, ცხოველებიც და ფრინველებიც. აი აქ ამ სლაიდზე თვალსაჩინოა დედამიწის გლობალური ცვლილება. გარკვეული პერიოდის ბოლო წლების განმავლობაში მთლიანად იცვლება კლიმატი მთელ მსოფლიოში. ნახეთ მარჯვენა მხარეს, როგორც გითხარით, ჯერ კიდევ არც თუ ისე შორეული პერიოდი, როდესაც ჯერ კიდევ იყო სუფთა გარემო და სუფთა ეკოლოგია, მაგრამ ავტომანქანების სიმრავლით, გამონაბოლქვებით, როგორც გითხარით, შეიცვალა ეს კლიმატი, შეიცვალა ეკოლოგია, შეიცვალა ატმოსფეროში გაზების ბალანსი და აი ასეთი ნიადაგები და აი ასეთი ბუნება მივიღეთ, აი ასეთი ხეები, აი ასეთი ცოცხალი ორგანიზმები. მეგობრებო, მოწამლული ატმოსფეროდან ეს ჰაერი პირდაპირ ხდება ჩვენს ფილტრებში. არა თქმა უნდა, მატულობს ტემპერატურა სითბური გამოსხივების და სითბური ეფექტის გამო. უარესდება ნიადაგების სტრუქტურა, იფიტება გამოუსადეგარი ხდება და როგორც წახან გითხარით, მე კარგად ვაკვირდები ჩემი საქმიანობისგან გამომდინარე, როგორ მიდის გაუდაბნოების პროცესები თუნდაც ჩემს რაიონში. და ეს პროცესები არის შეუქცევადი. თუ არ მიეხედა გარემოს, თუ არ მიეხედა ეკოლოგიას, თუ არ მიეხედა სითბურ თანაფარდობას. რა თქმა უნდა, მცირდება ნაყოფიერი სასოფლო სამეურნეო სავარგულების ფართობი და მოსავლიანობა. მოსახლეობის სურსათით მომარაგებას ექნება სერიოზული საფრთხე. ჩვენ
ვიცით, რომ კლიმატის ცვლილება მოქმედებს ადამიანის ჯანმრთელობაზე. ტემპერატურის მატება, წყალდიდობა და ექსტრემალური ნალექი, რა თქმა უნდა, გავლენას ახდენს მილიონობით ადამიანის სიცოცხლეზე. იწვევს ჰუმანიტარულ კატასტროფებს, ართმევს ადამიანებს თავშესაფარს და საარსებო წყაროს. ამიტომაა, რომ ხშირად ხდება ასეულ ათასობით ადამიანის იძულებითი გადაადგილება, მიგრაცია. აშკარად ვხედავთ, რომ დღევანდელი ტრანსპორტი არის სერიოზულად რთული პრობლემების წინაშე. ეს პრობლემებია: გადატვირთული გზები და მაგისტრალები, დაუცველი უსაფრთხოება, გარემოს დაბინძურება, დიდი კაპიტალური და საექსპლუატაციო და აგრეთვე ენერგეტიკული დანახარჯები. აი ეს პრობლემები, მეგობრებო, გადატვირთული გზები და მაგისტრალები, ადამიანის დაუცველი უსაფრთხოება, გარემოს დაბინძურება, დიდი კაპიტალური საექსპლუატაციო და ენერგეტიკული დანახარჯები, ესაა ძირითადი პრობლემები პირველი დონის ტრანსპორტისთვის. აი ასე გამოიყურება საცობები, რომლებიც იქნება პირველ დონეზე მოძრავი მანქანების სიმრავლეთ. აქ ჩვენ გვაქვს სერიოზული საცობი, რომელიც გრძელდებოდა 11 დღეღამის განმავლობაში და იყო 96 კილომეტრის სიგრძის. რა თქმა უნდა, თბილისშიც ხდება საცობები, თუმცა აი ასეთი მასშტაბით არა, როგორც მე წინა სლაიდზე გაჩვენეთ, მაგრამ საკმაოდ სერიოზული მდგომარეობებია ხოლმე თბილისშიც, იმიტომ რომ თბილისშიც არის მომრავლებული ძალიან პირველი დონის ტრანსპორტი. ხშირია მანქანების გაუმართავობა, სულ უფრო და უფრო მეტი არასასურველი გაზები და ქიმიური მეტალები გამოირქვევა სიდაწის სრავებიდან და მართალია, როგორც ხედავთ, აი აქ ლამაზია ღამის თბილისი, მეგობრებო, ლამაზია ძალიან, მაგრამ ეს სერიოზულ საფრთხეს უქმნის ადამიანს. რა თქმა უნდა, ჩვენ გვყავს ჩვენი ქალაქი, ჩვენი თბილისი და თუმცა მიუხედავად ამისა, კარგად გრძნობთ, რა ძიმე ჰაერს ვისუნთქავთ ჩვენ და არა მარტო ჩვენ, განსაკუთრებით ბავშვები, რომლებიც მოძრაობის და თამაშის და სიარულის დროს იმყოფებიან ზუსტად იმ სიმაღლეზე, დაახლოებით 80-90 სანტიმეტრის სიმაღლეზე ასფალტის ზედაპირიდან და ყველაზე მეტად დადგენილია, რომ აი აქ ხდება მავნე გაზების და გამონაბოლქვების დედამიწის ზედაპირზე, ასფალტის ზედაპირზე გაჩერება, იმიტომ რომ ისინი შედარებით მძიმეა სხვა ჰაერის სხვა მასებთან შედარებით და ისინი ხდებიან აი აქ მუდმივად ჩაწოლილები და ზუსტად პატარა ბავშვები, სკოლამდელი ასაკის ბავშვები განსაკუთრებით აი ამ ჰაერში იზრდებიან, ამ ჰაერში თამაშობენ და აი ასეთ გამონაბოლქვიან ძიმე ჰაერს ისუნთქავენ. ძალიან სერიოზული შედეგები იყო დადებული ამას წინათ თბილისში, რომ 0-დან 3 წლამდე ბავშვებს 30%-ით გაიზარდა აი ამ ასაკის ბავშვებში კანცეროგენული უჯრედების წარმოქმნა. წარმოგიდგენიათ, 0-დან 3 წლამდე ბავშვებს უკვე აქვთ პრობლემები, მათ უჩნდებათ კანცეროგენული უჯრედები და ჩვენ კარგად ვიცით, რა ხდება შემდეგ აი ამ უჯრედების გამრავლების შედეგად. აი ეს სლაიდის, რომელიც ახლა მე უნდა გაჩვენოთ, განსაკუთრებით დრამატულად გამოსახავს დღეს შექმნილ მდგომარეობას. მეგობრებო, ეს სლაიდი, ამ სლაიდს ხშირად ვაჩვენებო ხოლმე ძველი პრეზენტაციებიდან, შემოვინახე ეს სლაიდი, როგორ დაბინძურებულ ჰაერს უნთქავენ ადამიანები. მინდა გითხრათ, რომ თითოეული ახალი პრეზენტაციის დროს მე მთლიანად თუ არა, დაახლოებით 80%-ით მაინც ვაახლებ ხოლმე სლაიდებს. რა თქმა უნდა, 20-30% სლაიდების რჩება, იმიტომ რომ ეს რა არის პრეზენტაცია ტექნოლოგიის და ჩვენ უნდა ვისაუბროთ და მე უნდა ვისაუბრო ტექნოლოგიაზე, SkyWay-ს, სიმებიან
ეკოლოგიურ ტექნოლოგიაზე და ამიტომ რა თქმა უნდა სლაიდები 20-30% მეორდება, მაგრამ ვცდილობ ხოლმე რომ ძალიან ბევრი სლაიდი შევცვალო და უფრო განახლებული პრეზენტაცია წარმოგიდგინოთ ხოლმე. აი ზუსტად ამ სლაიდს ვტოვებ ხოლმე ხშირად უცვლელად, იმიტომ რომ კარგად ჩანს აი ამ 4 ფოტოზე, ერთად შეერთებულ 4 ფოტოზე, როგორ დაბინძურებულ ჰაერს მთქავენ ადამიანები, ცხოველები, ფრინველები, წყლის ბინადარნი, მცენარეები და ცოცხალი იშვიათი ეკოსისტემები, რომლებსაც თანდათანობით გადაშენება ემუქრება და აი ამის საფრთხის წინაშე დგანან. მაინც საინტერესოა, რამ გამოიწვია ჩვენი ახალი ტრანსპორტის შექმნის საჭიროება და რატომ არის SkyWay-ს სიმებიანი ინოვაციური ეკოლოგიური ტრანსპორტი ასე აქტუალური დღეს. ამას მრავალი მიზეზი აქვს. ჯერ ერთი, როგორც უკვე აღნიშნე, საგრძნობლად არის მომრავლებული პირველი დონის ტრანსპორტი, ნანოის ტრანსპორტი, რომელიც მიწისზედა პერსე პირველ დონეზე გადაადგილდება და როგორც უკვე აღნიშნე და ნახეთ, მრავალ პრობლემას ქმნის ადამიანისთვის. საცობების მხრივ, დროის, ფინანსების დანაკარგების მხრივ. განსაკუთრებით მინდა აღნიშნო, რომ ყველა პირველი დონის ტრანსპორტი მუშაობს სიდაწვის ძრავაზე, ანუ ძალიან მცირე გამონაკლისის გარდა, ანუ მოიხმარს ჟანგბადს და გამოყოფს ნახშირორჟანგს. ნახშირორჟანგი კი არის ეგრეთ წოდებული სათვორის აირი. მე აქ მაქვს სლაიდი მომზადებული, სადაც კარგად ჩანს ნახშირორჟანგის თვისება. სათვორის აირი ამეთქი გითხარით, ხო? ეს აირი, ნახშირორჟანგი დედამიწაზე აკავებს სითბოს და არაძლევს საშუალებას ატმოსფეროს, რომ მზისგან წამოსული ზედმეტი სითბო გატყორცნოს ისევ ატმოსფეროში, უკან კოსმოსში. ატმოსფეროდან უკან კოსმოსში გატყორცნოს. ატმოსფეროს აქვს ასეთი თვისება. თუ კი იქნება ატმოსფეროში დაცული გაზების, მასის შემავალი გაზების ბალანსი, მაშინ ჩვენი ატმოსფერო მოახერხებს ზედმეტი სითბოს კოსმოსში გატყორცნას და დედამიწაზე დატოვებს შედარებით ნაკლებ სითბოს, რომელიც ასატანი იქნება და რომელიც აუცილებელი იქნება დედამიწისთვის და აქ მცხოვრები ცოცხალი ორგანიზმებისთვის. აი ფოტოზე ზუსტად ეს ჩანს. უყურეთ, მზე ამ შემთხვევაში შედარებით რა თქმა უნდა ზომებში და მასშტაბებში შემცირებულია, მზისგან წამოსული სითბო გაივლის ატმოსფეროს, მოხვდება დედამიწაზე და აქედან ის უნდა გაიტყორცნოს ისევ კოსმოსში, რომ დედამიწა დარჩეს ზედმეტი სითბოს გარეშე. მაგრამ როგორც თქვი, ნახშირორჟანგის უკონტროლო მატების შედეგად და ეს უკონტროლო მატება გამოწვეულია პირველი დონის ტრანსპორტის სიმრავლეც და მათგან გამონაბოლ თქვი ზუსტად ნახშირორჟანგით, ხდება ისე, რომ ზედმეტი სითბო, უფრო სწორად ზედმეტი სიცხე კოსმოსში აღარ გაიტყორცნობა და რჩება დედამიწაზე. და აი ასე მსოფლიოში თანდათან მატულობს საშუალო წლიური ტემპერატურა და იწევს კლიმატის ცვლილებებს. რა ცვლილებები არის კლიმატის ცვლილებებთან დაკავშირებით ბუნებაში? პირველ რიგში ეს არის ოკეანეებში და მთებზე ძნება მყინვარები და ყინულის სქელი ფენები. ეს იწვევს ერთის მხრივ სითბურ ტალღებს, როგორც გითხარით, გვალვებს და მეორეს მხრივ იწვევს აი ასეთ, ეს არის გვალვის შედეგი და მეორეს მხრივ იწვევს ძლიერ წვიმებს, ოკეანის დონის აწევას, დატბორვას, წყალდიდობებს, ღვარცოფებს, მეწყერებს, ზვავებს, საშიშ ცუნამებს, ხშირ და ძლიერ ქარიშხლებს. მეგობრებო, აი გვალვაზე როცა გითხარით, მე მინდა გაჩვენოთ სპეციალურად მოვამზადეთ ქევანდელი პრეზენტაციისთვის. ეს არის ჩემი რაიონის დედოფლის წყაროსში
გვალვა და ნიადაგების აუდაბნოების პროცესის ჩვენება. ხედავთ, როგორ არის დახეთქილი მიწა, როგორ არის გასაცოდავებული გამხმარი მცენარეები, ამ შემთხვევაში ზესუმზირა. მიწა არის შეცვლილი მიწის ფენები, ნიადაგი განიცდის ცვლილებას და გაუდაბნოებას და ერთი სიტყვით, აი ასეთი პროცესები იწვევს ძალიან სერიოზულ შედეგებს, რომელიც გამოიხატება როგორც ფინანსურ სარალში, ისევე ადამიანურ სარალში, იმიტომ რომ ეს ჰაერი და ეს მიწა ხომ ჩვენ გვემსახურება და ჩვენ მასზე ცხოვრობთ, მასთან თანამშრომლობთ და ის გვიქმნის სიცოცხლისთვის ცუდ პირობებს, გაუარესებულ პირობებს. წეხანე ჩამოთვალე კლიმატური ცვლილებები და კლიმატური კატაკლიზმები. ჩვენ ასეთი მრავალი შემთხვევა ვიცით მსოფლიოში და მომსწრენი ვართ კიდეც სერიოზული კატაკლიზმების და დიდი მსხვერპლის. მაგრამ რატომღაც ჩემი ხედელობიდან და ჩემი თვალიდან არ გამოდის აი ეს სლაიდი, რომელიც ხედავთ, რომელიც ხევსურეთის გზებზე ჩამოწოლილი მთის და მეწყერის გამო და ეს მეწყერი და ეს მთის ჩამოწოლა მოხდა ძალიან ხანგრძლივი და დიდი წვიმების შედეგად და რა მოხდა, მეგობრებო? უცხოელი ტურისტი, რომელიც გადაადგილდებოდა ამ გზაზე მოტოციკლეტით, ხვარცოფმა და მეწყერმა აზვირთებულ არაქში ჩაიტანა და მხოლოდ რამდენიმე დღის შემდეგ გაიპოვეს გარდაცვლილი სამწუხაროდ. ეს იყო ძალიან დიდი ტრაგედია ყველასთვის, რადგან ადამიანი, რომელიც ჩამოვიდა საქართველოში სტუმრად, ტურისტად, მას უნდა დაესვერა, მას უნდა ეგრძნო საქართველოს და ჩვენი ქართველი ხალხის სიკეთე და ჩვენი ბუნების სილამაზე, აი ასეთი ტრაგიკული სიცოცხლე, ტრაგიკულად დამთავრდა მისი სიცოცხლე. მეგობრებო, გვაქვს წეღანას გაჩვენეთ ასეთი გაუდაბნოებისკენ მიდრეკილი, ასეთი დახეთქილის გვალვის ნიადაგი. კლიმატის ცვლილებების შედეგად იცვლება ბუნება და ეკოსისტემები. იზრდება ადამიანთა დაავადებების რისკები. მატულობს ეპიდემიები და მე აქ მინდა მოგიყვანოთ ამერიკული სააგენტოს ვოქსის ინფორმაცია. ამ ინფორმაციით ჩვენი პლანეტის მკვიდრთა 92% ცხოვრობს გარემოში, სადაც ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების მაჩვენებელი არის ნორმებით დაწესებულ ზედა ზღვარზე მაღალი. მეგობრებო, ეს რას ნიშნავს, რომ მსოფლიოს 92% ცხოვრობს სიცოცხლისათვის შეუფერებელ და გაუარესებულ პირობებში. სამწუხაროდ მინდა ვთქვა, რომ საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილიც ამ რიცხვში, ამ 92%-ში შევდივართ. ამავე სააგენტოს მონაცემებით, ყოველ წელს ჰაერის დაბინძურების შედეგად მსოფლიოში 6 მილიონ ნახევარი ადამიანი კვდება და ეს არის შემზარავი და დამაფიქრებელი ციფრები. ისიც დადასტურებულია, რომ დღეს ატმოსფეროს წყლის ნიადაგის დაბინძურების 70%, დავაკვირდეთ, 70% მოდის სატრანსპორტო საშუალებებიდან გამოხვეულ მავნე გაზებსა და მეტალებზე. აი, მინდა გაჩვენოთ NASA-ს დედამიწის შემსწავლელი ობსერვატორიის მიერ ასახული ორი ფოტო. ეს არის NASA-ს დედამიწის შემსწავლელი ობსერვატორიის მიერ გადაღებული და დადებული ორი ფოტო. მარცხენა ფოტო შეესაბამება მე-19 საუკუნის ბოლოს. ეს ის პერიოდია, როდესაც ჯერ არ არსებობდა პირველი დონის ტრანსპორტი და ამარჯვენა ფოტო არის 21 საუკუნის დასაწყისი. ის პერიოდი, როდესაც უკვე ასე მომრავლებული სიდაწვის რავიანი ტრანსპორტი მოძრაობს დედამიწის პირველ დონეზე. რა ხდება ამ სლაიდზე, მეგობრებო? ნარინჯისფრად გაფერადებული არეალი ორივე ფოტოზე, მარჯვნივ და მარცხნივაც, აღნიშნავს ასახავს ტემპერატურის მომაწევის შედეგად მომხდარ კლიმატურ ანომალიებს. რა ხდება მე-19 საუკუნის ბოლოს
დროინდელ ფოტოზე ძალიან ცირია ეს ნარინჯისფერად გაფერადებული არეალი, ანუ ძალიან ცირია კლიმატური ანომალიები იმ პერიოდში, მაგრამ შევხედოთ ახლა 21 საუკუნის დასაწყისის ფოტოს, მარჯვენა ფოტოს, როგორ არის მომაწებული, თითქმის ძალიან იშვიათი და თითქმის არც არსებობს ადგილი, სადაც ასეთი ნარინჯისფერი ფერი არ არსებობდეს, ან უფრო მეტი მუქფერში გადასული ფერი. ეს ნიშნავს, რომ თანდათანობით სერიოზულად გახშირდა, მოიმატა და ძალიან სერიოზულად საშიში გახდა კლიმატური ანომალიები. ეს ფოტოები თვალსაჩინოდ ასახავენ, როგორ შეიცვალა კლიმატი და რა კატასტროფებისკენ მიდივართ დღეს ჩვენ. მე ამ პერიოდში ახლა დღეს მეტად აღარ შევჩერდები ამ საკითხზე. გასაგებია, რომ პირველი დონის ტრანსპორტი დღეს უფრო მეტ პრობლემას უქმნის ადამიანს, ვიდრე წლების წინ, და ეს პრობლემები მოითხოვს დაუყოვნებლივ გადაჭრას. ისმის კითხვა, ეძებს თუ არა ადამიანი გამოსავალს შექმნილი მდგომარეობიდან, ან რა გამოსავალი შეიძლება არსებობდეს, როდესაც ასე გლობალური, აი ასეთი გლობალური სერიოზული კატაკლიზმები და სერიოზული უარყოფითი მაჩვენებლები არის დღეს. გეტყვით მეგობრებო, ახლა მე მოგიყვით საუკუნის გამოგონებაზე. დიახ, საუკუნის გამოგონებაზე. 40 წლის წინ აკადემიკოსმა, კოსმოსურ ტექნოლოგიებში დასაქმებულმა ბატონმა ანატოლი იუნიცკიმ, ინჟინერ ტექნოლოგმა და გამომგონებელმა, მისნად დაისახა სრულიად ახალი სახეობის ტრანსპორტის შექმნა. აი ეს ტრანსპორტი, რომელიც ბატონმა ანატოლი იუნიცკიმ შექმნა, ჩაანაცვლებს და განწურთავს ასე საგანგაშოდ მომრავლებულ პირველი დონის ავტომანქანებს. მარტივად მოხსნის პირველი დონის ტრანსპორტის მიერ შექმნილ აბსოლუტურად ყველა პრობლემას, რომელიც მე წეღან ასე დაწროლებით მოგიყევით. უკეთესობისკენ შეცვლის გარემოს, ადამიანებს მთელს პლანეტაზე შეუმსუბუქებს ცხოვრებას, ბიზნესის კეთებას, ჯანმრთელი ცხოვრების წესის დანერგვას და სერიოზული სიტყვა იქნება ნათქვამი ტრანსპორტის სფეროში, როგორც ახალი ერის დასაწყისი აი ამ კუთხით. ახლა გაჩვენეთ მე ტრანსპორტს, რომელიც ძალიან ბევრჯერ მიჩვენებია, გვინახია კიდეც ინტერნეტში, მოგვიძიებია სხვა პრეზენტაციების და სხვა შეხვედრების დროსაც ალბათ გინახავთ, მაგრამ აქ მაინც ძალიან მინდა, რომ ყურადღება მოიაქციოთ ამას. ეს არის SkyWay-ს ინოვაციური ეკოლოგიური სიმებიანი ტრანსპორტი, რომელიც დავაკვირდეთ ყურადღებით მიწის ზევით მაღალი სიმტკიცის მქონე რელსებზე გადაადგილდება. ეს არის ნებისმიერ კლიმატურ ზონაში მცხოვრები ადამიანისთვის კომფორტულად მგზავრობის, ლამაზი ვიზუალის მქონე, უმაღლეს დონეზე დამუშავებული ტექნოლოგია. ჩვენი კომპანია დიდი პოპულარობით სარგებლობს და მოთხოვნადია, რადგან ყველა ადამიანისთვის იმის განურჩევლად ენის, ფერის, ეროვნების, სოციალური ფენის, სპეციალობის, ყველა სჭირდება, აბსოლუტურად ყველა სჭირდება სუფთა ჰაერი, სუფთა გარემო, ოჯახის წევრების ჯანმრთელობა და კეთილმოწყობილი ცხოვრების პირობები. მაინც რა უპირატესობა აქვს იუნიცკის ტრანსპორტს თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტთან შედარების? რა რის ხარჯზეა ის ეკოლოგიური? როდესაც ჩვენ ვამბობთ ეკოლოგიურს, უნდა მოვიაზრებდეთ და მოვიაზრებთ კიდეც, რომ ეს ტრანსპორტი, როდესაც დამკვიდრდება და იქნება სერიოზულად დანერგილი მსოფლიოში სხვადასხვა ქვეყნებში, სერიოზულად შეცვლის ეკოლოგიას, კლიმატს და დაეხმარება ჩვენს ლურჯ დედამიწას, რომ დაიბრუნოს ძველი საცხოვრებელი პირობები, ძველი ეკოლოგიურად და ეკოლოგიურად გამართული გარემო და ადამიანმა იგრძნოს თავი კომფორტულად. ეს ოპერატესობები არის და დავსვი კითხვა, რომ რის ხარჯზეა ეკოლოგიური ეს ტრანსპორტი? ეს ოპერატესობებია
SkyWay-ს ტრანსპორტს არ აქვს შიდაწვის ძრავა და არ იყენებს სიაღისეულ საწვავს, ბენზინს, დიზელს, გაზს, ქვანახშირს. ამ ტრანსპორტს აქვს საკუთარი აკუმულირებადი სისტემები, რომელიც დღის სინათლეს გარდაქმნის ელექტროენერგიად და გადაადგილებისთვის მოიხმარს ამ ენერგიას. ამის გამო SkyWay-ს ტრანსპორტს არ აქვს საერთოდ არ აქვს მავნე გამონაბოლქვი, გაზები და მეტალები და არ აბინძურებს გარემოს, ატმოსფეროს, ეკოლოგიას და როგორც ვთქვით, ჯანმრთელობისთვის ხელსაყრელ პირობებს ქმნის ადამიანის და დედამიწაზე არსებული ფლორა, ფაუნის სიცოცხლისა და განვითარებისთვის. ეს აზრებს ყველაზე მთავარი უპირატესობა, ეს არის ზუსტად ყველაზე მთავარი უპირატესობა SkyWay-ს ტრანსპორტისა. აუმჯობესებს გარემოს და ეკოლოგიას, ასუფთავებს ატმოსფეროს, ჰაერს, წყალს, ნიადაგს. შემდეგ ასეთ ნიადაგებში ხდება ეკოლოგიური ასუფთა პროდუქტების წარმოება, ჯანმრთელი ცხოვრების წესის დამკვიდრება, ბიზნესების ხელისშეწყობა, ადამიანის ყოფა ცხოვრების გაუმჯობესება. მე ახლა გაჩვენებთ რამდენიმე სლაიდს, სადაც ჩვენი ტრანსპორტი სხვადასხვა სახეობებია წარმოდგენილი. ეს პირველი, რომელიც გაჩვენეთ, აი აქ ზედა სიმებიანი რელსის ზედა მხარეს მოძრაობს, ზედა პირზე მოძრაობს 500 კმ/სთ-იანი სიჩქარეს ტრანსპორტი, ხოლო ქვევით არის 150 კმ/სთ-იანი სიჩქარის ტრანსპორტი. აი ეს ტრანსპორტიც, SkyWay-ს ეს ტრანსპორტი, ეს სახეობას 150 კმ/სთ-იანი სიჩქარესაა და ესენი ყველა გამოიყენება მგზავრების გადასაყვანად. არის ტრანსპორტი, რომელიც ეს ისე 500 კმ/სთ-იანი სიჩქარესაა და აი აქ ჩვენ ვხედავთ ზღვის ნაპირთან ახლოს, მართალია აქ ცოტა პატარა, ძალიან პატარა თარის ნაჩვენები SkyWay-ს ტრანსპორტი, მაგრამ ხედავთ ჩვენ SkyWay-ს გზას, რომლითაც გემებისკენ მიემართება ტრანსპორტი და ამით არის ხელშეწყობილი გემებზე ტვირთების გადატანა და იქიდან ტვირთების ჩამოტვირთვა, ისე რომ გემებს არც უხდებათ შემოსვლა პორტებში, არ ხდება გადაჭეტილ პორტებში, საათობით კი არა, კვირეობით და თვეობით ლოდინი. ძალიან კომფორტულად ხდება აქ გემების დატვირთვა და გადმოტვირთვა. ეს ყველაფერი კი იქნება SkyWay-ს სიმებიანი ტრანსპორტის ძალიან კარგი მაჩვენებელი და უპირატესობა პირველი დონის ტრანსპორტთან შედარებით. და განსაკუთრებით ეს სლაიდია SkyWay და ეკოლოგია, რომელიც კარგად აჩვენებს ზუსტად მის მოწოდებას, მის მნიშვნელობას, მის მისიას, თუ რა უნდა გააკეთოს და როგორ უნდა იყოს მოხმარებული, რისთვის უნდა იყოს მოხმარებული ჩვენი ტრანსპორტი. გარდა იმისა, რომ ის იქნება მგზავრობის გადაყვანის და ტვირთების გადაზვების ძალიან კარგი, სწრაფი და კომფორტული საშუალება, ის ამავე დროს იზრუნებს ეკოლოგიის გაუმჯობესებაზე. ახლა მე მინდა მოგიყვეთ ჩვენი კომპანიის შესახებ. 2014 წელს კომპანია დარეგისტრირდა ინგლისის იურისდიქციაში. რეგისტრაციის შემდეგ უკვე საჭირო გახდა კომპანიის სატრანსპორტო სახეების სერტიფიცირება და მათი პოპულარიზაცია. როდესაც ახალი ტრანსპორტი შემოდის, საერთოდ ახალი ტრანსპორტი იქნება. ეს SkyWay-ს ტრანსპორტი, მეგობრებო, არ არის რომელიმე ტრანსპორტის გაუმჯობესება, რომელიმე ტრანსპორტის ახალი მარკის გამოგონება. ეს არის სრულიად ახალი ერა, სრულიად ახალი ტრანსპორტის გამოგონება და დანერგვა. და ამას სჭირდება ძალიან სერიოზული მიდგობა, იმიტომ რომ აუცილებელია, რომ მოხდეს თითოეული ჩვენი ტრანსპორტის სახეობის სერტიფიკაცია, გაეწიოს მას პოპულარიზაცია, ადამიანებმა მთელ მსოფლიოში დაინახონ მისი უპირატესობები და იქნეს დანერგილი სხვადასხვა ქვეყნებში. აი ამ საქმეს, აი ამ მიზანს ჭირდებოდა ტერიტორია თავისი ინფრასტრუქტურით, საცდელი გზების მშენებლობა, სატრანსპორტო საშუალებების ყველა სახის დატვირთვაზე გამოცდა. ეს კი, რა თქმა უნდა, მოითხოვდა დიდ ფინანსებს.
ფინანსებს. ამიტომაც გადაწყვიტეს, რომ ტექნოლოგიის განვითარების პროცესისთვის გამოეყენებინათ краудფანდინგი, სახალხო დაფინანსება. და ის პერიოდი, როდესაც ჩვენი ტრანსპორტი უნდა განვითარებულიყო და სერიოზული განვითარებისთვის მიეღწია, დაიყო 15 ეტაპად. ეს ეტაპები უნდა შესრულებულიყო საბოლოო ბირჟამზე გასვლამდე, ანუ ბაზარზე გასვლამდე. თითოეულ ეტაპზე ინვესტირების საშუალებით უნდა მოძრაობდეს წინასწარ დაგეგმილი თანხები, რათა შესრულებულიყო ეს მისია SkyWay-ს იმებიანი ტექნოლოგიის ყველა სახეობის ტრანსპორტის სერტიფიცირება. მთავარი მისია ეს იყო. აი ამ განვითარების პერიოდის, აი ამ 15 ეტაპის. ჩვენ გვაქვს ეკოტექნოპარკი, კომპანიას აქვს თავისი ეკოტექნოპარკი ბელარუსში, მინსკის მახლობლად, პატარა ქალაქ მარინაგორსკაში და ეს ეკოტექნოპარკი აშენდა იმისთვის, რომ ეს ამოცანა შეესრულებინა SkyWay-ს ყველა სახეობის ახალი ტრანსპორტის გამოცდა, ყველა შესაძლო დაკერთვაზე ტესტირება, სერტიფიცირება, თელი მსოფლიოსის ჩვენება და ეს მისია მარინაგორკას ეკოტექნოპარკმა შეასრულა სერიოზული წარმატებებით. ჩვენ მე პირადად ვარ ორჯერ ნამყოფი აქ მარინაგორკაში. აგვისტოს თვეში იმართებოდა ხოლმე. აი აქ უდიდესი დღესასწაული, უფრო სწორად ეკოტექნოფესტივალი, სადაც მსოფლიოს მრავალი ქვეყნიდან 10,000-ობით, თითქმის 12-ით, 15,000 ჩამოდიოდა აქ სტუმარი, ეცნობოდა SkyWay-ს ტექნოლოგიას, თვალით ნახულობდა და ვიზუალურად ხელით ეხებოდა აი ამ ტრანსპორტს და შემდეგ ეცნობოდა უკვე სერიოზულად მისი განვითარების ეტაპებს. და აი ეს იყო პოპულარიზაციისთვის, ჩვენი პოპულარიზაციისთვის, ტრანსპორტის და კომპანიის პოპულარიზაციისთვის გადადგმული სერიოზული ნაბიჯი. მე თვითონ, როგორც გითხარით, ორჯერ ვარ ნამყოფი აქ, ვძდარ ვარ ამ ტრანსპორტში, მივლია, შეხებაში ყოფილვარ, მუზეუმი დამთვალიერებია, აი აქ ეკოტექნოპარკში სერიოზულად ეკოლოგიურად მოწყობილი, გარემოა შექმნილი და აი აქ ხდება სერიოზული გამოცდები, მონაცემების აღება პერიოდულად, თუ როგორ მოქმედებს ეს ტრანსპორტი ბუნებაზე, აქვს თუ არა ისეთივე მავნეში დეგები როგორც პირველი დონის ტრანსპორტს და უნდა გითხრათ, რომ ყოველ პერიოდში, პერიოდულად აღებულ აი ამ მასალებში და აი ასეთ შემოწმებების დროს არ გამოვლენილა ამ ტრანსპორტის მავნე გავლენა ბუნებაზე, მცენარეებზე, ადამიანებზე, წყალზე, ნიადაგზე. წარმოგიდგენიათ ხომ ეს რა დიდი სიახლე იქნება მთელი მსოფლიოსთვის, როდესაც აი ასეთი ტრანსპორტი იქნება დიდი რაოდენობით. რა თქმა უნდა, სრულად არ იქნება პირველი დონის ტრანსპორტი და ისევ სრულად არ ექნება მოსპობილი და ისევ დარჩება გარკვეული სახეობები პირველი დონის ტრანსპორტისა, მაგრამ სერიოზულ ადგილს მსოფლიოში დაიკავებს ჩვენი ტრანსპორტი, მოხდება პირველი დონის ტრანსპორტის ჩანაცვლება და რა თქმა უნდა იქნება გაუმჯობესებული მგზავრობის და ტურიზმის პირობები და ამავე დროს სერიოზულად იქნება გაუმჯობესებული ეკოლოგია და გარემო. პარალელურად, როგორც მე გითხარით და მინდა უფრო სწორედ გითხრათ ახლა, პარალელურად 2018 წლიდან დაიწყო არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში, შარჟასა და დუბაიში SkyWay-ს ინოვაციური ცენტრის და რამდენიმე კილომეტრიანი რეალური ტრასის მშენებლობები. აქ მე მაქვს რამდენიმე სლაიდი, რომელიც აჩვენებს და ასახავს ინოვაციურ ცენტრს. მეგობრებო, ეს არის ძალიან ლამაზი ადგილი, ლამაზი შენობებით და თავისი ინფრასტრუქტურით. ხედავთ, ის მშენებლობის პროცესში იყო 2018 წლიდან, დღეს უმეტესი ნაწილი დამთავრებულია. აქ
დაწყებული მსოფლიო მნიშვნელობის მშენებლობები წარმატებით დასრულდა და უფრო მეტიც გასული წლის შემოდგომიდან არაბეთში, შარჟასა და დუბაიში დაიწყო, ძირითადად კი შარჟაში და წელს გაზაფხულზეც მიმდინარეობდა ექსპო ფესტივალი, ექსპო გამოფენა. სხვადასხვა ხო ქვეყნებიდან აქ ჩამოვიდნენ სამთავრობო დელეგაციები, ბიზნესმენები, ინვესტორები, კერძო პირები, ტრანსპორტის სფეროთი დაინტერესებული ადამიანები, სხვადასხვა სპეციალობის ადამიანები. მოხდა მოლაპარაკებები, ხელი მოეწერა SkyWay-ს ტრასების მშენებლობის დიდ პროექტებს სხვადასხვა ქვეყნებში, ასევე გაფორმდა შეკვეთები გზების მშენებლობებისთვის აუცილებელ პროექტირებაზე. როგორც ვიცით, ჯერ სანამ ნებისმიერი მშენებლობა დაიწყება, უნდა იქნეს მოძიებული ყველა საჭირო მასალა იმ ადგილზე, იმ ადგილისა, სადაც უნდა აშენდეს და შემდეგ აუცილებელია პროექტირება, რომ ყველაფერი წესების დაცვით მოხდეს, ყველა მშენებლობა წესების დაცვით ჩატარდეს. მე წინა პრეზენტაციაზე გითხარით, რომ დღეს გეტყოდით სიახლეს და საინტერესო ამბავს და აი ისიც. ცოტა ხნის წინ ბატონმა ანატოლი იუნიცკიმ შეხვედრა გამართა აბუდაბის მთავრობის წარმომადგენლებთან. აბუდაბი არის არაბთა გაერთიანებული ემირატების დედაქალაქი და აქ მოხდა შეხვედრა, სადაც აი ამ შეხვედრაზე განიხილეს ტექნოლოგიების დანერგვის ვარიანტები. დღეს აბუდაბის მთავრობა იკვლევს სატრანსპორტო სისტემებს, რომლებიც არამხოლოდ ადგილობრივებს მოემსახურება, არამხოლოდ თავისი ქვეყნის მოსახლეობას მოემსახურება, არამედ ტურისტებსაც. და ტურისტებს მიიყვანენ ახალ ატრაქციონებზე. ეს ლაპარაკია აბუდაბისში ლურის ფილიალზე, საკროიზო ტერმინალსა და გასართობ პარკში. აბუდაბის ექსპერტებისა და ხელისუფლების წარმომადგენლების აზრით, სიმებიანი ტრანსპორტი სწორედ ამ მომცანებისთვის არის შესაფერისი და ეს სრულიად სამართლიანია, იმიტომ რომ ისინი იცნობენ ჩვენს ტრანსპორტს, მათთან დაიწყო და დამთავრდა მშენებლობები და იქ სერიოზულად არიან გაცნობილები ამ ტრანსპორტს. SkyWay-ს სატრანსპორტო ტექნოლოგიის დახმარებით ისინი ცვლიან, რომ შესაძლებელია აიწყოს მარშრუტები არქიტექტურის შეცვლისა და კომუნიკაციების ცვლილებების გარეშე. და ყველაზე მთავარი ხომ ეს არის, რომ არ შეიცვალოს ქალაქის გარეგნული სახე, არ მოხდეს დედამიწის დაზიანება და მით უმეტეს აი ასეთ დიდ და სერიოზულად კომუნიკაციების მქონე ქალაქში კომუნიკაციების დაზარალება. ეს ტრანსპორტი არ დააზარალებს გარემოს და გზავრობას უფრო გახდის კომფორტულს და უსაფრთხოს, იმიტომ რომ მას აქვს ასეთი მონაცემები და აი ასეთი პირობების დაკმაყოფილების საშუალება. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი უპირატესობა, რა თქმა უნდა, არის ეკონომიკა. გასათვალისწინებელია ისიც, რომ სიმებიანი ტრანსპორტის აგება ბევრად უფრო იაფია, ვიდრე ტრამვაის ხაზების გაყვანა და ან მეტროს დამატებითი ხაზების მშენებლობა, რომლებიც მიღებულია იქ არაბთა გაერთიანებულ ემირატებში, მიწისზედა მეტროებია ძირითადად. აბუდაბის ექსპერტებმა და ანატოლი იუნიცკის კომპანიამ აი ამ შეხვედრის დროს და სამუშაო პერიოდში გამოავლინეს სამი პოტენციური მარშრუტი სიმებიანი ტრანსპორტისთვის. მოინახულეს ეს ადგილები, შეისწავლეს მშენებლობის ტექნიკური პირობები, გამოთვალეს სავარაუდო კომერციული მაჩვენებლები და შედეგები, აქედან მიღებული შედეგები წარუდგინეს აბუდაბის მთავრობას. და აბუდაბის ხელმძღვანელობამ შესრულებულ სამუშაოებს ძალიან მაღალი შეფასება მისცა. ახლა უკვე სიმებიანი ტრასების მშენებლობას მთავრობაში უმაღლეს დონეზე განიხილება და შორს აღარ იქნება მისი რეალიზაციაც. ბატონი ანატოლი იუნიცკი, გარდა აი ასეთი გლობალური საკითხებისა ტრანსპორტის სფეროში, მუშაობს სხვა სერიოზულ პროექტებზეც. ჩვენ გვაქვს სლაიდი, სადაც ვკითხულობთ, რომ ეს სლაიდი გვაქვს ზუსტად აბუდაბის შეხვედრას, აბუდაბის მთავრობის წარმომადგენლებთან შეხვედრას გამოსახავს და ბატონი ანატოლი იუნიცკი ხვდება აი აბუდაბის მთავრობის წარმომადგენლებს. ჩვენ გვაქვს ასეთი სლაიდი, მეგობრებო, სადაც ვკითხულობთ, რომ
ბატონი ანატოლი მიონეცკი მუშაობს სხვა ინოვაციურ პროექტებზეც, ეკოსახლების მშენებლობაზე, ნაყოფიერი გრუნტების შექმნა და გამოყენებაზე და რაც ყველაზე საინტერესო და ყველაზე მთავარია, ხაზოვანი ქალაქების განლაგებაზე. აი ეს საკითხი, ხაზოვანი ქალაქები არის სერიოზული სიტყვა, ახალი სიტყვა მსოფლიოს ურბანულ განვითარებაში. რა არის ეკოსახლი და რითი გამოირჩევა ეს? ეკოსახლი არის ეკოლოგიურად სუფთა მასალებისაგან აშენებული სახლი, თავისი ეკოლოგიური გრუნტებით და აქ ცხოვრება და შემოქმედება არის ადამიანისთვის ხელსაყრელი მისი ჯანმრთელი ცხოვრების წესისთვის. ასევე, როგორც თქვი, ეს არის ხაზოვანი ქალაქები და რა არის თავარი, იცით? ხაზოვანი ქალაქები გაერთიანებს მთლიანად SkyWay-ს ტრანსპორტს, ეკოგრუნტებს და ეკოსახლების სიკეთეს. აი ნახეთ, აქ ასეთ ქალაქებში, ხაზოვან ქალაქებში იქნება SkyWay-ს ტრანსპორტი განლაგებული, მას ხაზოვნად გაყვება განაშენიანება, აქ იქნება ეკოგრუნტების და ეკოსახლების ერთობლიობა და მთლიანად ადამიანი იცხოვრებს ეკოლოგიურად სუფთა გარემოში. კარგია, ძალიან კარგია, რომ ეს ტექნოლოგია მოგცემს საშუალებას თავი ავარიდოთ იმ ყველა პრობლემას, რასაც ქმნის თანამედროვე პირველი ტრანსპორტი, პირველი დონის ტრანსპორტი დღეს. ახლა მე მინდა გადავიდე სერიოზულ საკითხზე, შემოსავლებზე, რასაც მოგცემს ეს პროექტი. SkyWay-ს ინოვაციური ტექნოლოგიის პარტნიორები და ინვესტორები მიიღებენ დივიდენდებს, როდესაც კომპანია იქნება ბაზარზე. და თითოეული აქციის ნომინალური ფასი გახდება 1 ამერიკული დოლარი. მოდით დავაკვირდეთ, ანუ დღეს თუ ინვესტორმა $2000 შეიძინა და ახლობით 70,000 აქცია, ბაზარზე გასვლისას ამ აქციების ღირებულება გახდება $70,000. აი ეს მაშინ, როცა მათში მხოლოდ დღეს $2000-ია გადახდილი. აბა მოდით გავაანალიზოთ, განა რა ბიზნესი შეიძლება დავეწყოთ ან დაიწყოთ $2000-ად, რომ ამდენჯერ 35-ჯერ და ზოგჯერ მეტჯერაც გაზარდოთ თქვენი კაპიტალი და თქვენი მოგება. თანაც ეს ხომ არ არის ერთჯერადი შემოსავალი. ეს ერთჯერადი არ არის. ეს არის მუდმივი, მთელი ცხოვრების განმავლობაში პასიური შემოსავალი დივიდენდების სახით. ანუ თქვენ ერთხელ ირჩევთ SkyWay-ს ტექნოლოგიას თქვენს ბიზნესად, აკეთებთ ინვესტიციას, დღეს იაფად ცენტებად ყიდულობთ თითოეულ აქციას. აი ამ სლაიდზე წერია, რომ ერთი აქცია ღირდა და ღირს დაახლოებით 2-3-4 ცენტი. ანუ იაფად ცენტებად ყიდულობთ თითოეულ აქციას და მერე მთელი სიცოცხლის განმავლობაში იღებთ ფინანსურ სიკეთეს. თუნდაც მხოლოდ ამ ერთი მაჩვენებლით, აი ამ სახის მაჩვენებლით კარგად ჩანს, თუ რამდენად მონგებიანია, თანხის სიმებია სატრანსპორტო ტექნოლოგიაში დაბანდება და იონეცკის სტრინგ ტექნოლოგიის კომპანიის ინვესტორობა. მეც და ჩემთან ერთად მრავალმა ადამიანმა გულახდილოდ მინდა გითხრათ, რომ სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ აქ ინვესტირება. გარდა იმ ყოველწლიური დივიდენდებისა, ნანო ყოველწლიური პასიური შემოსავლისა, შეგიძლიათ აქციებიდან მიიღოთ შემდეგიც. მაგალითად, გაყიდოთ აქციების ნაწილი და მიღებული თანხა გამოიყენოთ ოჯახის საჭიროებისთვის ან ახალი ბიზნესის დასაწყებად. ჩადოთ მიზნობრივ კერძო პროექტებში. გადაცვალოთ ტოკენებზე, კრიპტოვალუტაზე, გააჩუქოთ ან მემკვიდრეობით გადასცეთ თქვენთვის ძვირფას ადამიანებს, შვილებს, შვილიშვილებს და კიდევ შეგიძლიათ ეს აქციები გაყიდოთ შიდა ბირჟაზე, სანამ ბაზარზე გავა კომპანია და თუ კი მან გამოაცხადა აი ამ შიდა ბირჟაზე, შიდა ბაზარზე აქციების შესყიდვა, უკან შესყიდვა. დღეს პირად კაბინეტებში, ჩვენი კომპანიის პლატფორმის პირად კაბინეტებში დღეს და ნებისმიერ თქვენთანაც შეუძლია იყიდოს აქციების პაკეტები ღირებულებით $250-დან $150,000. პაკეტების ყიდვა შეუძლიათ არა მარტო მსხვილ ბიზნესმენებს, არამედ
ისეთი დაბალი ფინანსური შემოსავლების მქონე ადამიანებსაც, რომლებსაც აქვთ შედარებით დაბალი ფინანსური შემოსავლები. მაგალითად, თუ კი ადამიანი $250-იან სააქციო პაკეტს შეიძენს, მაშინ უნდა გადაიხადოს, როგორც ჩანს, სახელწოდებინა $250, შეუძლია ეს ერთჯერადაც გადაიხადოს, ან თუ არა აქვს ასეთი შესაძლებლობა ფინანსურად, შეუძლია გააფორმოს ხუთთვიანი განვადება, ყოველთვიურად გადაიხადოს $50 და ეს არის, რა თქმა უნდა, უფრო ხელმისაწვდომი ისეთი ადამიანებისთვის, რომლებიც რომ ვიტყვით ხოლმე, რომ ხელფასზე ცხოვრობენ, ხო, აი ასეთი გამოთქვაც არსებობს საქართველოში. ანუ ვისაც არა აქვს ბიზნესი, ვისაც ყოველთვიურად აქვს შემოსავლები მხოლოდ ხელფასების სახით, ჩვენ კარგად ვიცით, რომ ხელფასები არ არის მაღალი საქართველოში, ხელფასის აღებამდე ხშირად მისი უდიდესი ნაწილი უკვე დახარჯულია. აი ამიტომ ვურჩევ ასეთ ადამიანებს გააკეთონ სწორი არჩევანი და სწორი ნაბიჯები, რაღაცნაირად მოახერხონ ამ ჩვენს კომპანიაში დამკვიდრება, სააქციო პაკეტების შეძენა და შემდგომში თავიანთი ფინანსური სტაბილურობის მიღწევა. ზუსტად ამ ყველაფერს დაწვრილებით, იმიტომ გესაუბრებით, რომ კარგად დაინახოთ, რამდენად მომგებიანია დღეს სწორი არჩევანის გაკეთება. თუ კი დარეგისტრირდებით, თქვენს პირად კაბინეში არჩევთ თქვენთვის მისაღებ აქციებს, თქვენთვის შესაფერის აქციებს, თუნდაც ფინანსური კუთხით, გადაიხდეთ სრული გადახდით, ან ხუთვიანი უპროცენტო განვადებით. ყველაზე მთავარი ისაა, რომ ამ ხუთვიანი უპროცენტო განვადებისთვის არ გჭირდებათ არანაირი ბანკის დამტკიცება, ბანკისგან დამტკიცება განვადების, არანაირი პროცენტი. ეს ყველაფერი ხდება კომფორტულად, როგორც კი გააფორმებთ პირველ გადახდას, თქვენ ავტომატურად გაგიფორმდებათ ხუთთვიანი განვადება და ნაწილ-ნაწილ დაფარავთ თქვენი სააქციო პაკეტის ღირებულებას. და როცა სრულად იქნება გადახდილი პაკეტის თანხა, შეგეძლებათ, რომ ის გაიფორმოთ საკუთრებაში და გამოიძახებთ საკუთრების დამადასტურებელ, აი ასეთ სერტიფიკატს. ასეთი სახე აქვს ჩვენთან SkyWay-ში, საკუთრების დამადასტურებელ სერტიფიკატს, და ეს სერტიფიკატი იქნება რეგისტრირებული რეესტრში. ამით თქვენ სრულად გარანტირებული იქნებით მიიღოთ დივიდენდები, როცა კომპანია იქნება ბაზარზე და დაიწყებს მათ გაცემას. ინვესტიციების პარალელურად შეგიძლიათ მონაწილეობა მიიღოთ პარტნიორულ პროგრამაში და ახლავე გამოიმუშაოთ ბონუსები. მეგობრებო, საქართველოში საკმაოდ დიდი გუნდი ყავს SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარების ხელშეწყობის მიზნით. საქართველოში ამ ჩვენს კომპანიას ხარს უჭერს და ინვესტირება აქვს გაკეთებული 2000-ზე მეტ ადამიანს, მუშაობს რეგიონალური განვითარების ლიდერთა საბჭო, SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის დაინტერესებულებს და ყოველ ახალ ინვესტორს და პარტნიორს ჩვენთან ლიდერთა საბჭოში ხვდებით მეგობრულად და ყველანაირად ხელს უწყობთ, რომ შეისრულოს თავიანთი მიზნები. ახლა ჩვენ გადავდივართ, მეგობრებო, მე-15 გადამწყვეტ ეტაპზე. როგორც თქვით, 15 ეტაპი იყო და არის დაგეგმილი ჩვენი კომპანიის, ჩვენი ტრანსპორტის, ჩვენი სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარება. ჩვენი კომპანია და ჩვენი ინოვაციური სიმებიანი ტექნოლოგია ემზადება ბაზარზე გასასვლელად და ეს ნამდვილად დამსახურებული პერიოდია, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული მუშაობა აქვს ჩატარებული სამისო ჩვენს კომპანიას. მუშაობა მიდის ყველა მიმართულებით. ახალი ქვეყნები ჩაერთვნენ ტექნოლოგიაში, დაიწყო ახალი პროექტების, ახალი გზების მშენებლობები და ეს თანდათან გვაახლოებს ჩვენს მიზნებთან. მეგობრებო, აი ასეთი მნიშვნელობის შემოთავაზებები ხშირად არ ხდება ცხოვრებაში. ახლა არის დრო და საშუალება გაითვალისწინოთ თქვენს შემდგომი ნაბიჯები. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი, როგორც ადრე დასაწყისში გითხარით, არის თქვენი ნება, თქვენი სურვილი. თქვენ თვითონ უნდა მიიღოთ გადაწყვეტილება და თუ კი სურვილი გექნებათ, გამოიყენოთ შემოთავაზებული შესაძლებლობები. გამოიყენოთ იმისთვის, რომ ახლო მომავალში ქონდეთ არის ფინანსური მდგომარეობა და SkyWay-ს კომუნიტიდან ერთად, ჩვენს კომპანიასთან ერთად განახორციელოთ თქვენი მთავარი მიზნები და ოცნებები. ეს გახლავთ ჩვენი კომპანიის
იუნისკის სტრიგ ტექნოლოგიის, აი ახლა სლაიდს გაჩვენებ, ლოგო და დასახელება. როგორც თქვი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჯერ კიდევ არის დრო SkyWay-ს იმებიანი ინოვაციური ტექნოლოგიის განვითარების პროექტში ჩართვისა. და საშუალება ჯერ კიდევ გაქვთ და გვაქვს, რომ გაეცნოთ იუნესკოს ტექნოლოგიის კომპანიას, ასევე SkyWay-ს კომიუნიტის მათ შემოთავაზებებს. სრულ შემთხვევაში მხარი დაუჭიროთ, დარეგისტრირდეთ, მოიძიოთ სახსრები, მოსინჯოთ თქვენი თავი ჩვენს კომპანიაში. მეგობრებო, ამით მინდა ძირითადი ნაწილი დავამთავროთ ჩემი პრეზენტაციის. მაინტერესებს თუ გექნებათ შეკითხვები, დავათვალიერებ. აქამდე მეტი შეკითხვა არ ყოფილა. მე მაინტერესებს ახლა თუ გექნებათ რამე შეკითხვა, მომწერეთ, შეძლებს და გვარად. მე გიპასუხებთ ამ შეკითხვაზე. აი შეკითხვა გამოჩნდა მეგობრებო. როგორ ვიწამეთ, ნახო. წავიკითხო ის. როგორ გავეცნო კომპანიის ჩატარებულ მუშაობას? ალბათ თქვენ გაინტერესებთ დასაწყისიდან 2014 წლიდან რა მუშაობა გასწია ჩვენმა კომპანიამ აი ჩვენი ტრანსპორტის დანერგვის საქმეში. ახლა მე მოგახსენებთ. მე არ ვიცი, ახლა თქვენ ხართ სტუმარი თუ უკვე კომპანიის ინვესტორი. თუ სტუმარი ხართ, უნდა დარეგისტრირდეთ. დარეგისტრირება არაფერს არ გავალდებულებთ. დარეგისტრირება უფასოა და შეგიძლიათ გაეცნოთ სრულად უფასოდ და აბსოლუტურად ყველა მასალას, თუ კი რამე არსებობს SkyWay-ს სატრანსპორტო სიმებიანი ტექნოლოგიის და მისი განვითარების კუთხით. პირად კაბინეტში თქვენ დაგხვდებათ სერიოზული მასალები, ყველანაირი მასალა, იურიდიული, ტექნოლოგიური, ფინანსური, ასევე ის სამუშაოები, რაც ჩატარდა 2014 წლიდან დღემდე, რას მიაღწია კომპანიამ, რა ხდება ამ კომპანიის ირგვლივ, როგორ აკეთებს ის თავისი ტრანსპორტის პოპულარიზაციას, როგორ გააკეთა ყველა სახეობის ტრანსპორტის სერტიფიცირება, აბსოლუტურად ყველაფერი არის მოთავსებული და მოცემული პირად კაბინეტში. სპეციალურ განყოფილებაში, რასაც ქვია ახალი ამბები. თუ გადახვალთ აი ამ ახალ ამბებს, ყველაფერს დეტალურად ნაბიჯ-ნაბიჯ გაესმობით 2014 წლიდან დღემდე, თუ რა მუშაობა იქნა ჩატარებული. ხომ არ არის კიდევ კითხვა მეგობრებო? თუ გაქვთ, მომწერეთ. მომწერეთ თუ გაქვთ. ნახოთ. როგორ არის დაცული იურიდიულად ინვესტორების უფლებები? მეგობრებო, ძალიან კარგი კითხვა, იმიტომ რომ ნებისმიერ ადამიანს აინტერესებს, როდესაც მოდის კომპანიაში მისი პირველი ნაბიჯიდან, შემდეგში როგორ იქნება მისი ფინანსები დაცული. ანუ ხომ არ დაკარგავს ინვესტირებისთვის გაწეულ თანხას, რა ბედი ელის მის ჩადებულ თანხას და ასე შემდეგ. მეგობრებო, სერიოზული და კარგი კითხვაა და მე მინდა გიპასუხოთ, რომ თუ კი თქვენ პირად კაბინეტში, თუ კი დარეგისტრირების კომპანიაში და პირად კაბინეტში მოძებნით იურიდიულ საკითხებს, აი კარგად არის ნაჩვენები, როგორ არის იურიდიულად დაცული ჩვენი გაკეთებული ინვესტიცია, ჩვენი ინვესტირებული თანხა. გვაქვს ჩვენ სპეციალურად ყოველ, როგორც კი იღებს ადამიანი და ყიდულობს ნებისმიერ პაკეტს, ის ავტომატურად აწერს ხელს პირველივე გადახდიდან, გინდაც ეს იყოს განვადებით გადახდა,
ხდება ავტომატურად ხელმოწერა ხელშეკრულებაზე, რომელშიც დაცულია აი ამ პარტნიორის, აი ამ ინვესტორის იურიდიული უფლებები. და შემდგომში ის იძენს, როგორც გითხარით, იაფად აქციების პაკეტს, მას აქვს საშუალება, რომ მიიღოს გადიდებული თანხები თავისი ინვესტირებულ თანხასთან შედარებით და ამასთანავე არის დანერგილი თანხის დაბრუნების პოლიტიკაც, რომელიც სერიოზული საშუალება იმისთვის, რომ ადამიანი იყოს დაცული და მისი ინვესტირებული თანხა იყოს დაცული. ერთი სიტყვით, ჩვენს კომპანიაში კარგად არის ასე ვთქვათ, შემუშავებული და დანერგილი იურიდიულად როგორ უნდა იყოს დაცული ინვესტორის უფლებები და მის მიერ ინვესტირებული თანხა. ეს ყველაფერი დაცულია სპეციალური მემორანდუმით, ხელშეკრულებით, როგორც უკვე გითხარით, როდესაც ამთავრებთ თქვენს პაკეტზე გადახდას, შეგიძლიათ გამოიწეროთ სპეციალურად, მე გაჩვენეთ კიდეც ეს სერტიფიკატი. სერტიფიკატი არის ყველაზე დიდი დამადასტურებელი საბუთი იმისა, რომ თქვენ ხართ აქციების მფლობელი და თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ დივიდენდები კომპანიის ბაზარზე გასვლის შემდეგ. მე მგონი გასაგებად გაგეცით ამაზე პასუხი. კიდე ხომ არ არის შეკითხვები, მეგობრებო? მეტი შეკითხვა ჯერჯერობით არ არის. შეგიძლიათ დაწერო, მე ახლა ჩაწერას გამორთავ, მაგრამ ცოტა ხნით დავტოვებ ჩატს, ჩართულს, ისე კაბინეტს ჩართულს, მერაპოლისის ოთახს ჩართულს დავტოვებ და თქვენ შეგეძლებათ, მეგობრებო, ასევე გააკეთოთ ჩანაწერი ან მომწეროთ კითხვა და შემდეგში გიპასუხეთ. თუ ახლა კონკრეტულად აი ამ წუთას არ აგაქვთ კითხვა და ცოტა მოგვიანებით, დაგებადეთ, დაწერეთ, მომწერეთ. შეგიძლიათ პირადშიც მომწეროთ შეკითხვები და შეგიძლიათ მოამზადოთ შეკითხვები შემდეგი პრეზენტაციის დროსაც. მაშინ დამისვათ და მე გაგცემთ პასუხებს აი ამ შეკითხვებზე. ახლა დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, მომისმინეთ თითქმის ერთ საათიანი ეს პრეზენტაცია, რომ გამოთქვით უკავშირები, დასვით შეკითხვები და ერთი სიტყვით მე ძალიან გამიხარდება, თუ ეს ჩემი პრეზენტაცია თქვენთვის იქნება პროდუქტიული და სასარგებლო. კარგად ბრძანდებოდეთ, დღესამით კი მშვიდობებით, წარმატებას გისურვებთ და მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.